რადგან მინდა ვისაუბრო, მოდი იმას დავარქვი მესიჯს, რომელიც მინდა გაუგზავნო ახალგაზრდებს. ახალბედებს, რომლებიც იწყებენ წერას. აი კიდევ ერთი სტერეოტიპი, რომელიც მინდა გელაპარაკოთ, არის ის, რომ საქართველოში თუ პოეტი ხარ, ცოტა გიჟი უნდა იყო. და საზოგადოებაც მუდმივად მოითხოვს იმას, რომ პოეტი ცოტა არანორმალური უნდა იყოს. მე ხდება საბოლჯამში ეტიკეტირება, სტიგმატიზირება ადამიანის და ბავშვები, რომლებიც იწყებენ წერას, განსაკუთრებით ისინი, ყოველთვის ცდილობენ, რომ ეს ეტიკეტი გაამართლონ. და მე ეს შედეგად ვიღებ იმას, რომ დადიან ეს ბავშვები ბერეტებით, ჩამოფხატებული აქვს თავზე, ისე რომ შეიძლება რამეს დაეჯახონ. კაშნები აქვს შემოჭერილი, ხჩობიან და ფანჯერასთან ახლოს ძინავთ, რომ თუ რამე იქნება გადახტნენ გალაქტიონები და ასე შემდეგ. და მინდა ერთ რაღაცა ვთქვა უბრალოდ, რომ პოეტობა არ ნიშნავს გიჟობას. ჯერ ერთი პოეტი ვინ არის და ვინ არა, ამას ეპოქა დაარქმევს თავად. და მეორე, თუ საკაი ბატონო, თუ საკუთა თავს პოეტს ეძახი, მაინც მინდა ეგეთ რაღაც ვთქვა, რომ პოეტობა არ ნიშნავს გიჟობას. ეს არის უბრალოდ საზოგადოების შეხედულება, იმიტომ რომ ბერმა პოეტმა დაასრულა თვითმკვლელობის სიცოცხლე, ამას გარდა განსაკუთრებით საბჭოთა კავშირის პერიოდში, როცა დემიტრი ინტელიგენციას ისინი თავს იგიჟიანებდნენ, რომ არ მომხდარიყო მათი დახვრეტა და გადარჩენილიყვნენ და ასე შემდეგ. და საბოლჯამში ამან გამოიწვია ის, რომ პოეტი უნდა იყოს გიჟი, პოეტი უნდა იყოს არანორმალური. ერთი ორმა ადამიანმა მახსოვს მომწერა, რომ პოეტები არიან, ჩემი კოლეგები არიან, ჯერ მე პოეტი ვარ თუ არა, ეს არავის არ უთქვამს ჩემთვის და მეც საკუთარ თავს ნამდვილ დარწმუნებით პოეტს, იმიტომ რომ პოეტს ეპოქა შექმნის და ეპოქა დაარქვეს თავად და მითხრეს, რომ ფიქრობენ სუიციდზე. და გამეცინა ცოტა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად იმ სტერეოტიპების იმპლემენტაცია მათ გონებაში, რაც მოაქვს წარსულს იმ პოეტებისა და რაც მოაქვს საზოგადოებას. და საზოგადოებაც შეიძლება მოითხოვს იმას და ამბობს, რომ თუ პოეტია, ანუ ეს ალბათ გიჟი იქნება, გიჟ პოეტა და ესეთი ტერმინები. და მერე საბოლჯამში ვიღებთ ბავშვებს, რომლებიც შეიძლება არაადეკვატურები არიან, ხშირად შეურაცხყოფას აყენებენ ადამიანებს უბრალოდ, იმიტომ რომ ისინი პოეტები არიან და მე საზოგადოებას ამბობს, რომ მიუში პოეტია და გიჟია. არავითარ შემთხვევაში პოეტი გიჟი არ არის. და კიდევ, როგორც სიტყვაზე მუსიკოსი არის, რომელსაც ნიჭი აქვს იმისი, რომ რაღაც ახალი მუსიკა შექმნას, აგრეთვე პოეტსაც აქვს უბრალოდ ნიჭი იმისი, რომ ხატონად გადმოსცეს საკუთარი აზრები და გადაიტანოს ეს ყველაფერი ფურცელზე ლამაზად. და არავითარ შემთხვევაში პოეტი არ არის არანორმალური, პოეტი არის ჩვეულებრივი ადამიანი და მეტად.